უფალო იესო ქრისტე, ძევა ღმრთისაო, ლოცვითა ყოვლადწმინდისა დედისა შენისათა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალენ ჩვენ, ამინ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა, მე უფეოზეცა თავ ნუ გეშინის მცემელო სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა, საუნჯეო კეთილთაო მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვედ და დაემკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნენ სახიერო სულნი ჩვენი. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარა დის და უკუნითი უკუნისამდე, ამინ. ყოვლადწმინდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ, უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან, მეუფეო შეგვინდევ სჯულოებანი ჩვენი, წმინდაო მოიხილე და განკურნე ნუძრულებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარა დის და უკუნითი უკუნისამდე, ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა მომე ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნე ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, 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 უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე, ამინ. მოვედით თაყვანისვცეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა, მოვედით თაყვანისვცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა, მოვედით თაყვანისვცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. უფალო შეისმინე ლოცვისა ჩემისა, იყურა დიღი ვედრებაი ჩემი ჭეშმარიტებითა შენითა, შეისმინე ჩემი სიმართლითა შენითა და ნუ შეხვა სასჯელსა მონისა შენისა თანა, რამე თუ არა განმართლდე შენ წინაშე ყოველი ცხოველი, რამე თუ დევნა მტერმან სული ჩემი და დაამდაბლა ქვეყნად ცხოვრებაი ჩემი, დამსვამე ბნელსა შინა ვითარცა მკვდარისა უკუნოი და მოეწყინა ჩემთანა სულსა ჩემსა და ჩემ შორის შემიძწუნდა გული ჩემი. მოვიხსენე დღეთა პირველთაი და ვიწურთიდ ყოველთა მიმართ საქმეთა შენთა და ქმნულთა ხელთა შენთა სავზრახევდ. განვიპყრენ შენდამი ხელნი ჩემნი და სული ჩემი ვითარცა ქვეყანაი ურწყული შენდამი. მსთვად შეისმინე ჩემი უფალო, რამე თუ მოაკლდა სულსა ჩემსა. ნუ გარე მიიქცე პირსა შენსა ჩემგან და ვემსგავსო მათ, რომელნი შთავლინან მღვიმესა. მასმინე მე განთია წყალობაი შენი, რამე თუ მე შენ გესავ. მაუწყე მე უფალო გზაი, რომელსაც ავიდოდი, რამე თუ შენდამი აღვიღე სული ჩემი. მიხსენ მე მტერთა ჩემთაგან უფალო, რამე თუ შენ შეგევედრე. მასწავლე მე რათა ვყონებაი შენი, რამე თუ შენ ხარ ღმერთი ჩემი. სული შენი სახიერი მიწოდეს მე ქვეყანასა წრფელსა. სახელისა შენისათვის უფალო მაცხოვნო მე და სიმართლითა შენითა გამოიყვანო ჭირისაგან სული ჩემი და წყალობითა შენითა მოსრნე მტერნი ჩემნი და წარწყმინდნე ყოველნი მაჭირვებელნი სულისა ჩემისანი, რამე თუ მე მონა შენი ვარ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე, ამინ. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. ღმერთი უფალი და გამოგვიჩნდა ჩვენ კურთხევლარს მომავალი სახელითა უფლისათა. აუარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ უკუნისამდე არ წყალობა იმისი. ყოველი თესლები გარე მომადგა მე და სახელითა უფლისათა ვერ ეოდე მათ. არა მოვკვდი, არამედ ვცხონდე და განვსთქუნე მე საქმენი უფლისანი. ლოდი, რომელ შეურაცხყვეს მაშენებელთა, ესე იქმნა თავკიდეთა, უფლისა მიერ იყო ესე და არ საკვირველ წინაშე თვალთა ჩვენთა. გვაცხოვნენ ჩვენ ყოველთა დედოფალო მადლისა შენისა მსასოებელნი და ყოველთა სნეულებათა და ვნებათაგან გამოგვიხსნენ. მოლტოლვილნი სიხარულისა მომნიჭებელისა ხატისა მიმართ შენისა, ხოლო სამწყსო შენდა შევედრებული დაიცევ ყოველთა სენთა და განსაცდელთაგან. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. გვაცხოვნენ ჩვენ ყოველთა დედოფალო მადლისა შენისა მსასოებელნი და ყოველთა სნეულებათა და ვნებათაგან გამოგვიხსნენ მოლტოლვილნი სიხარულისა მომნიჭებელისა ხატისა მიმართ შენისა, ხოლო სამწყსო შენდა შევედრებული დაიცევ ყოველთა სენთა და განსაცდელთაგან, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. არასადა დავსდუმნეთ ღვთისმშობელო ძლიერებათა შენთა ქებად უღირსნი ესე მონანი შენი, რამე თუ არა თუმცა შენ გვფარევდი ოხითა შენითა, ვიმცასა და გვიხსნა ჩვენ ესო დენთა ჭირთაგან, ანუ ვიმცა დაგვიცნვა ჩვენ აქამომდე ფლობილად, არასადა განგეშოვნე ჩვენ დედოფალო კურთხეულო, რამე თუ შენ იხსნი სულთა ჩვენთა ყოველსთა განსაცდელთაგან. მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა აღხოცე უსჯულოებაი ჩემი, უფრო ის გამბანე მე უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე, რამე თუ უსჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რაითა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და სძლო ჯასა შენსა, რამე თუ ესერა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემმან, რამე თუ ესერა ჭეშმარიტებაი შეიყვარე, უჩინონი და დაფარულნი სიბრძნისა შენისანი გამო მისხადენ მე, მასხო რომ მე უსუფითა და გამსწმინდნე მე განბანო მე და უფრო ის ტოვლისა გამსპეტაკნე, მას მინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი, გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველნი უსჯულოებანი ჩემნი აღახოცენ, გული წმინდაი დაბადე ჩემთან და ღმერთო და სულიწფელი განმიახლე გვამსა ჩემსა, ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან, მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისაი და სულითა მთავრობისაითა დამამტკიცე მე, ვასწავნე უსჯულოთა გზანი შენი და ღმრთონი შენ და მოიქცენ, მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო, იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო ბაგენი ჩემი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთ თუმცა გენება მსხვერპლი შემც ამეწირა, არამედ საკვერთხი არ აქთნდეს, მსხვერპლი ღმრთის არ სული შემუსრული, გული შემუსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოფს. კეთილი უყავ უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ ქთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავ და ყველა დასაწველი, მაშინ შეიწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. აღვაღე პირსა ჩემსა რაითა აღივსოს სულითა და აღმოთქვუას დიდება დედისა და დედოფლისა და სიხარულით უგალობდე სასწაულთა შენთა. ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო დაგვიცევ და დაგვიფარენ ჩვენ. მოვედით მორწმუნენო და შეურდეთ მოწყალესა დედასთა და ყოველთა დედოფალსა პანტანასას, რამე თუ უმეტეს სასოებისა ნუ გეშინისცემს და ჰკურნებს ყოველთა მწუხარეთა და სნეულთა. ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო დაგვიცევ და დაგვიფარენ ჩვენ. ვითარცა მაცხოვნებელი წყარო ცვარს ამას ნუ გეშინისასა, გარდამოუდინებს წმინდა ხატი ეგე შენი, ღირსებით თაყვანის მცემელთა მისთა და ასმევს მათ წყალსა ცხოვრებისასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, მცნობნი ურიცხვთა საკვირველებათა შენთა ჰოი ყოველთა დედოფალო პანტანასა, სურვილითა შეგიტკბობთ და გევედრებით, რათა გვიხსნენ ჩვენ ყოველთა სენთა და ვნებათაგან. აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. საკვირველ არიან უფალო საქმენი შენი, რამე თუ მოჰმადლე შენ სოფელსა საღმრთო ყმაი ქალწული მარიამი, რომელ ყოველთა ტომთაგან აღირჩიე საცხოვნებლად კაცთა ნათესავისა. ცხოველო და უშურველო წყაროო მგალობელთა შენთაო, სულითა განამტკიცე გუნდი მოსავთა შენთა და ღირს ყავ გვირგვინსა დიდებისასა ღმრთეებრივითა დიდებითა შენითა. ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო დაგვიცვე და დაგვიფარენ ჩვენ. საწუთროსა ცხოვრებისა ნაღველსა და ღელვათა მრავალსახეთა დაატკბობ დედობრივითა მეოხებითა შენითა უბიწოო და განსაცდელსა შინა მოგვივლენ შეწენასა ხატისა მიერ შენისა. ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო დაგვიცევ და დაგვიფარენ ჩვენ. ნუ გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან, რომელნი შეურდებით სასწაულმოქმედსა ხატსა შენსა პანტანასას და გევედრებით უძლოო დედოფალო დაგვიფარენ ყოველთა ძვირთა და ურვათაგან. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ვითარცა მხურვალესა შემწესა გევედრებით ყოველთა დედოფალო ნათესავთა და მოყვასთა ჩვენთათვის, რაითა უკურნებელთა სენთაგან განკურნო და მიჰმადლო შვება და ლხინება. აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ჰოი ყოველთა დედოფალო დაგვიფარენ ჩვენ პატიოსნითა ომოფორითა შენითა და ბნელნი იგი ღრუბელნი ურვათა ჩვენთანი განაქარვე ნათლისმფენელითა სხივთა მიერ მადლისა შენისასა. გვიხსენ განსაცდელთაგან მონანი შენი ყოვლადწმინდაო ღვთისმშობელო ქალწულო, რამე თუ ჩვენ ყოველნი შემდგომად ღმრთისა შენდა მოვილტვით ვითარცა უძლეველისა ზღუდისა და შუამდგომელისა. მოიხილე ჩვენზე და ყოვლადქებულო ღვთისმშობელო და ხორცთა ჩვენთა წყრულებანი ბოროტნი განკურნენ და სულისა ჩვენისა სნეულებანი. ვითარცა ხარ შენ სასოი და მფარველი ჩვენი შემდგომად ღმრთისა, ეგრეთცა სასწაულმოქმედი ხატი ესე შენი ყოველთა დედოფალი პანტანასა გვაქუშ ჩვენ, ვით არ უსასყიდლოი მკურნალი სულთა და ხორცთაი და გევედრებით შეგვეწიებ ნებათა და ბოროტთა განსაცდელთა შინა დანთქმულთა და გვიხსენ ყოველთა ძვირთა და სალმობათაგან. იესო მჯდომარე დიდებით საყდართა ღმრთეებისათა მოვიდა ღრუბლითა სულმცირითა, რომელ არს ქალწული გამოუცდელი ხსნად ჩვენდა მღაღადებელთა დიდება ძალსა შენ სამხსნელო ჩვენო ყოველთაო, ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო დაგვიცე და დაგვიფარენ ჩვენ. ოდეს ჭაბუკი ვინმე დანთქმული წყვდიაცა შინა გრძნებისასა მიიწია ვატოპედისა სავანესა შევრდომითა თაყვანისცა წმინდასა ხატსა შენსა პანტანასას და გამოჰქრთა რა მისგან ელვა ნათლისა ვითარცა უსულო ქვე დააკვეთა. ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო დაგვიცე და დაგვიფარენ ჩვენ. გულისხმობ ჭაბუკმან ბოროტისაგან შეპყრობილმან ვით არმედ ძალი შენის ძლევს უკეთურებათა მტერისათა და აქებდა შენ მიერ გამოუთქმელად შობილსა ძესა და ღმერთსა ყოველთასა. მასევედრე აწ ჩვენცა დაგვიცვას და განგვარინოს მანქანებათაგან ეშმაკისათა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა საშინელი ძლიერებაი ხატისა შენისა აჩვენერა კაცსა მას ვნებულსა ცოდვანი თვისნი მსწრაფლ შეინანა და დაიმკვიდრა ვათოპედისა მონასტერსა რაითა ლოცვითა და ღვაწლითა განიწმინდოს თავი თვისი მწიკვლისაგან. აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. გიხარობდენ ღვთივრჩეულო ყრმაო სიყიმითგანვე აღზრდილო ტაძარსა შინა. აწ ჩვენცა ღის გვყავ ტაძარსა შინა ღმრთისასა წმინდათასა საიძუმლოთა ზიარებისა საკურნებლად სულთა და ხორცთა ჩვენთა და ჟამსა აღსასრულისასა განგვიხვენ ჩვენ ბჭენი სასუფევლისანი და წარგვიძეღუ ზეციერსა ტაძარსა ძისა შენისასა. შეძწუნდებიან ყოველნი ღმრთეებრივითა დიდებითა შენითა რამე თუ შეიწყნარე მუცელსა შენსა ღმერთი ყოველთა უქორწინებელო ზალო რომელმან შე უჟამო ძე ხოლო ყოველთა მგალობელთა შენთა მოგვმადლე მშვიდობა. ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო დაგვიცე და დაგვიფარენ ჩვენ. იხარებდნენ მამანი გამობრწყინებასა წმინდისა ხატისა შენისასა რამე თუ ესე ვით არის სასწაული ჩვენებულიყო შეწევნისასთვის შეცდომილთა და ვნებულთა. აწ ჩვენცა განგვარინე ყოვლისაგან საფრთხისა და გვიხსენ ცოდვათაგან. ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო დაგვიცე და დაგვიფარენ ჩვენ. აღასრულებდი რა ნიჭთა და კურნებათა ხატისა მიერ შენისა გულისხმა ხვეს სავანისა მის მოსაგრეთა ვითარმედ შენ ხარ მკურნალი დიდი მფარველი მტკიცე და ზედამხედველი მათთვის რომელნი სასოებენ შეწევნასა შენსა და მადლობენ ღმერთსა დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. წმინდა და ელვარე ქმნილი ხატი შენი განითქვუარა ყოველსა ქვეყანასა მრავალნი მიილტოდნენ ხილვად მისსა და ეძიებდნენ შენგან დაცვასა და წყალობასა აც ჩვენცა მოგვანიჭე მადლი და კურთხევა და წარგვიმართე გზისა მიმართ ცხოვრებისასა. აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. გიხარობდენ ყოვლადქებულო დედოფალო ცისკარო შენ მიერ სულთა ჩვენთათვის აღმობრწყინებულისა ნათლისა მიმართ წარმართებელო რომელმან შევ მზე სიმართლისა ქრისტე სიხარული და ხსნა სოფლისა. მოვედით ღვთივგამბრძნობილო აღვასრულოთ ღმრთეებრივი და ყოვლად პატიოსანი ესე დღესასწაული ღვთისმშობელისა აღვიტყველნეთ და ვადიდოთ მისგან შობილი ღმერთი. ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო დაგვიცე და დაგვიფარენ ჩვენ. განდიდნარა ხატი ეგე შენი უძლურთა კურნებითა და განწირულთა აღდგინებითა. მეფენი და მთავარნი ერთათანა მიისწრაფდნენ ხილვად მისდა და მოიღებდნენ აღსრულებასა კეთილთა თხოვათასა. ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო დაგვიცე და დაგვიფარენ ჩვენ. ხედვიდეს რა მამანი სასწაულთმოქმედსა ხატსა შენსა განამრავლეს პირნი მისნი ვითარცა ჭეშმარიტად უსასყიდლონი მკურნალი ყოველთა მათ და შევრდომილთა და მადლობდნენ უფალსა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა ვითარცა ყოვლად დიდებული პანტანასა მიანიჭებს მოსავთა მისთა ნუგე შინისცემასა ეგრეთცა წმინდანი პირნი მისნი სიტკბოებითა შენითა აღმოგვიცენებენ სულთა და ხორცთა კურნებასა. აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ჰოიტრედო წმინდაო და კრაო უბიწო გამოუთქმელად მშობელო საღმრთო სამის ტარიგისა და მწყემსისაო ყოველთა ანგელოზთა წესთა უმაღლესო ევედრე ჩვენთვის ღმრთეებრივსა ძესა შენსა.. გვიხსენ განსაცდელთაგან მონანიშენი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელო ქალწულო, რამეთუ ჩვენ ყოველნი შემდგომა და ღმრთისა შენდა მოვილტით ვითარცა უძლეველისა ზღუდისა და შუამდგომელისა, მოიხილე ჩვენს და ყოვლადქებულო ღვთისმშობელო და ხორცთა ჩვენთა წყრულებანი ბოროტნი განკურნენ და სულისა ჩვენისა სნეულებანი. წარდგომილნი წინაშე წმინდისა ხატისა შენისა, მობიერითა გულითა გიგალობთ შენ ღვთისმშობელო და გევედრებით დაგვიცევ ჩვენ საფარველითა მადლისა შენისაითა და გვიხსენ სნეულებათა და ჭირთაგან, რაითა ყოველნი სიხარულითა ვხმობდეთ შენდამო, გიხაროდენ ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო მსწაფლ-შემწეო და მკურნალო მოსთავთა შენთაო. ანგელოსი მდგომარე წინაშე პირსა ღმრთისასა, ზეთისგან გარდამოხდა და გიხაროდენ იუგალობა არა ყოველთა დედოფალსა, ღვთის მაუწყებელითა ხმითა უღაღადა, გიხაროდენ აღსრულებაო საღმრთოისა განგებულებისაო, გიხაროდენ წყაროო დაუშრეტელო სიხარულისაო და ცვარო მადლისაო, გიხაროდენ სენთა მრავალფერთა დამხსნელო და დამთქმელო ყოველთა ვნებათაო, გიხაროდენ მყუდრო ნავსაყუდელო, შემწყნარებელო ტვირთმძიმეთა და მაშვრელთაო, გიხაროდენ ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო მწაფლშემწეო და მკურნალო მოსთავთა შენთაო. სახარება ლუკასი. მათ დღეთა შინა აღდგა მარიამ და წარვიდა მთა და კერძო მწრაფლ ქალაქად იუდაისა და შევიდა სახლსა ზაქარიასა და მოიკითხა ელისაბედ და იყო ვითარცა ესმა ელისაბედს მოკითხვაი მარიამისი კრთებოდა ყრმა იგი მუცელსა მისსა და აღივსო სულითა წმინდითა ელისაბედ და ხმა ჰყო ხმითა დიდითა და თქვა: კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისაი და ვინაი ჩემდა ესე რაითა მოვიდეს დედაი უფლისა ჩემისაი ჩემდა, რამეთუ აჰა ესე რა ვითარცა იყო ხმაი მოკითხვისა შენისა იყურთა მომართ ჩემთა, კრთებოდა ყრმაი ესე სიხარულით მუცელსა ჩემსა და ნეტარ არს რომელსაც რწმენეს, რამეთუ იყოს აღსრულებაი თქმულთა მათ მისთა მიმართ უფლისა მიერ. და თქვა მარიამ: ადიდებს სული ჩემი უფალსა და განიხარა სულმან ჩემან ღმრთისა მიმართ მაცხოვრისა ჩემისა, რამეთუ მოხედნა სიმდაბლესა ზედა მხევლისათვის ისასა, რამეთუ აჰა ესე რა მიერიდგან მნატრიდენ მე ყოველნი ნათესავნი, რამეთუ ყო ჩემთანა დიდებული ძლიერმან და წმინდა არის სახელი მისი და დაადგრა მარიამ ელისაბედისთანა სამთვე და წარვიდა სახითთვისა. დიდება შენდა უფალო, დიდება შენდა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, მოწყალებითა შენითა მრავალმოწყალეო ღმერთო, ახოცე ცოდვათა ჩვენთა სიმრავლენი, აწნამარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მეოხებითა წმინდისა ღვთისმშობელისათა მოწყალეო ახოცენ ცოდვათა ჩვენთა სიმრავლენი. მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უშვილოებაი ჩემი და შემიწყალე მე ღმერთო. მოჰმადლე რა წმინდა ხატი შენი პანტანასა ათონსა, წყალობისა მისისა შარავანდედითა განათლებულნი ღვთისმოშიშებითა მივაგებთ პატივსა, ვითარცა სასოსთა და ნუგეშინის მცემელსა ჩვენსა და გევედრებით ყოველთა დედოფალო, მოჰმადლე მშვიდობა სოფელსა დაერსა ჩვენსა, ძლევა ურიცხვთა მტერთა ზედა, შეურყეველად დამტკიცება ქრისტეს ღმრთისა ეკლესიისა და წყალობა ყოველთა მორწმუნეთა. არ ამსახურეს ქმნილებასა უფროის შემოქმედისა ღვთივგაბრძნობილთა ყრმათა, არამედ ახოვნებითა დადგუნეს შინებაი ცეცხლითა და სახარულევანი უგალობდნენ. კურთხეულ ხარ შენ ღმერთო მამათა ჩვენთაო. ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო დაგვიცევ და დაგვიფარენ ჩვენ. ვითარცა ხარ შენ სიხარული წმინდა მთის, ნუ გეშიდა სიქადული ვათოპედისა სავანისა, ეგრეთსა განბანე გულნი ჩვენი ნაკადულთა მიერ მადლისათა, რომელთა გარდა მოგვიდინებ წმინდათა პირთაგან ხატისა შენ ისასა. ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო დაგვიცვენ და დაგვიფარენ ჩვენ. ეჰა ვითარ საკვირველ არს ძალის სასწაულთა შენთა, რომელთაც ცხადად იქმ წმინდათა ხატთა მიერ შენთა, რამეთუ მრავალთა ექმენ შემწე ჭირთა და სნეულებათა შინა და ყოველნი მადლიერებით გაქებენ და ადიდებენ ქრისტესა ძესა შენსა და ღმერთსა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ფრიად შეიყვარეს რაი მამათა ჩვენთა პანტანასა, ევედრენ ვათოპედისა იღუმენსა მოანიჭოს წმინდაი პირი მისი სამწყსოსა ივერთა ეკლესიისასა, რაითა მარადის იყოს მწრაფლშემწეი და მკურნალი ყოველთა სნეულთა და დავრდომილთა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ხოლო ქმრისა გამოუცდელო ქალწულო მარიამ უქორწინებელო, დაიტიე რაი გარეშეუწერელი ღმერთი წიაღსა შენსა,. გაბრიელ მთავარანგელოსისა თანა გიღაღადებთ, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. ღმრთისმოსავნი ყრმანი სახუმილსა შინა იხსნა ღმერთმან, რომელ შობად იყო ღვთისმშობელისაგან, აკურთხევდით უფალსა ყოველნი საქმენი მისნი და აუგალობდით მას უკუნისამდე. ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო დაგვიცოდან დაგვიფარენ ჩვენ. საკვირველად განითქვა წმინდა ხატი შენი წოდებული ყოველთა დედოფლად, ოდეს კურნება შემოსილი სახე ღვთისმშობელისა გამოგვეცხადა, ხოლო მისა მიმართ მღაღადებელთა მიანიჭებ კურნებათა სარწმუნოებით, რათა მადლობით გამრავლდნენ გალობანი ესე ვითარნი. ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო დაგვიცოდან დაგვიფარენ ჩვენ. საცნაურად გაბრწყინდა ქვეყანასა ჩვენსა დიდებული პანტანასა და იქმნარა უძლურთათვის ვითარცა საუნჯე მადლისაი, აწ განწმინდენ წიკვლი ცოდვათა ჩვენთა და გვიხსნენ მძინვარე სენთაგან. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, უდიდებულესი იქმნა შენთვის ქალაქო ღმრთისაო კურნებათა მიერ წმინდისაგან ხატისა შენისა, კურნების მომნიჭებელთა წყაროსად დაწაფებულნი, სამადლობელსა გიღაღადებთ ჰოი ყოველთა დედოფალო. აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდი ამინ. მიძინებასა სოფელი არაი დაუტევე ღვთისმშობელო, არამედ მარადის ჩვენ თანახ გიებ და მდიდრადა გვიწყაროებ სიმხნევესა და ნუგეშსა, რომელნი სახებასა შენსა ამბორს უყოფთ და უგალობთ და ვადიდებთ ღმრთეებრივსა ძესა შენსა. იშვებდით ნაშობნი ქვეყანისანი და იხარებდით ყოველნი უსხეულონი ზეცისანი, რომელნი პატივის სცემთ წმინდა სამას დღესასწაულსა ღვთისმშობელისასა და ხმობდით და ღაღადებდით გიხარუნდენ ყოველთა დედოფალო უბიწოო და მარადის ქალწულო. ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო დაგვიცე და დაგვიფარენ ჩვენ. უნათლეს მზისა ბრწყინავს რა წმინდა ხატი ესე შენი სასწაულთა ელვითა, სიყვარულით გავედრებთ ვნებულთა, რომელნი მარადის ისმენ ლოცვასა შენ და მიმსასოებელთა, ახოცენ სენნი და სანმობანი. ყოვლადწმინდაო დედოფალო ყოველთაო დაგვიცე და დაგვიფარენ ჩვენ. ზღუდე ხარ ქალწულთა და ყოველთა სიწმინდისა შენისა მოყვარულთა, შენ შორის დაემკვიდრა ღმერთი თვისითა გონიერთა ქმნილებათა განწმენდელი და ჩვენცა ყოველთაგან მწიკლთა განშორებულნი შეგწირავთ ვედრებასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, დაუტეოთ აწ მორწმუნენო მწუხარება ივითარმეთ ხატი ესე ყოველთა დედოფლისა, რომელსა მარადის ჭვრეტენ მონაზონი ათონისანი, გამოჩნდების ხსნად ერისა ჩვენისა მძინვარეთა სენთაგან და ყოვლისაგან ჭირისა და შეურდეთ მფარველობასა მისსა. აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდი ამინ. გნატრიან შენ ყოველნი ნათესავნი ქრისტიანენი, რამეთუ მოხედა უფალმან სინდაბლესა შენსა ყოვლადწმინდაო ღვთისმშობელო და ჰყორაი შენ თანა დიდებული ძლიერმან განიხარა სულმან შენმან ღვთისა მიმართ მაცხოვრისა შენისა. ღირსას ჭეშმარიტათათა გადინებდე ჩვენ ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელ იქმენ, ყოვლად უბიწო და დედად ღმრთისა ჩვენისა, უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზესთა ესა სერაფიმთასა, განუხრწნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა, მხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ. მოვედით ყოველნი მორწმუნენო სავანე სამას ყოველთა დედოფლისასა, რაითა ღირს ვიქმნეთ ჩვენ შევდომად კურთხეულისა ამის საუნჯისა და მის მიერ მადლისა მიმღებელნი უფალსა შევწირვიდეთ დიდებასა და ქებასა. მივისწრაფოთო ყოველნო მსასოებელნო თაყვანისცემად და შევდომად ხატისა მის საკვირველად განთქმულისა, რამეთუ ყოველთა შევედრებულთა მის და იცავს საფარველითა თვისითა და დაატკბობს ჭირთა და სენთა სიმწარესა. უშურველად გარდამოავლენ რაი ჩვენს და წყალობასა შენსა სასწაულთმოქმედითა ხატითა შენითა, სათნო იჩინე და სიმართლე მიჰმადლე ფიცხელთა სენთაგან ტანჯულთა და მკურნალთაგან დატევებულთა, რათა სიხარულითა გმადლობდნენ შენ ჰოი ყოველთა დედოფალო და ადიდებდნენ ღმერთსა. წმინდასა და სასწაულთმოქმედსა ხატსა შენსა შევდომილნი ღვთისმშობელო, შენ და შევწირავთ ვედრებასა ვითარცა დიდსა მფარველსა და შემწესა შენ და წილხვდომილისა ერისასა, რაითა აწ დაიფაროთ სამწყსო შენი მაჭირებელთა ვნებათაგან და ეშმაკთა საცდურთაგან. ზეცისა ძალთა კრებულნი და მოციქულთა გუნდნი და ყოველნი ენანი გადიდებენ შენ, ვითარცა ყოველთა ნათესავთა უზესთა ესა, ხოლო ჩვენ მსასოებელნი წმინდისა ამის ხატისა შენისანი, დედად განკაცებულისა უფლისა გაქებთ, ყოვლად უბიწოდ და მართლმადიდებლობითა უღაღადებთ ყოვლადწმინდასა სამებასა.. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ყოვლადწმინდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ უფალო, გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან. მეუფეო შეგვინდევ მსჯულოებანი ჩვენი, წმინდაო მოიხილე და განკურნე ნუძრულებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მომე ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. მიწყალენ ჩვენ უფალო, შემიწყალენ ჩვენ რამო თუ ყოვლისავე სიტყვის მიცემისაგან უღუნო ვართ, გარნა ამას ვედრებასა, შენ მეუფისა სახიერისა ცოდვილნი ესე შევწირავთ. მიწყალენ ჩვენ უფალო, შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. უფალო შემიწყალენ ჩვენ რამო თუ შენ გესავთ, ნუ განმირიცხდებით ჩვენ ფრიადა და ნუცა მოიხსენებ უსჯულოებათა ჩვენთა, არამედ მოიხილე ჩვენზე და წყალობით ვითარცა სახიერ ხარ და გვიხსნენ ჩვენ სამართლად რიცხვისაგან შენისა. რამე თუ შენ ხარ ღმერთი ჩვენი და ჩვენ ვართ ერნი შენი, ყოვლნივე ქმნულნი ხელთა შენთანი ვარ და სახელი შენი წოდებულ არ ჩვენზე და შეგვიწყალენ ჩვენ. აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მოწყალებისა კარი განგვიღე კურთხევლო ღვთისმშობელო, რათა რომელნი ესე შენ გესავთ არა დავეცნეთ, არამედ განვარნეთ წინააღმდგომთა მტერთაგან, რამე თუ შენ ხარ ცხოვრება ნათესავისა ქრისტიანეთასა. ჰოი დედათა შორის კურთხეულო ყოვლად მოწყალეო ღვთისმშობელო, წმინდა ხატი შენი ყოველთა დედოფალო პანტანასა, გვივის ჩვენ ვითარცა სახიერი მკურნალი სულთა და ხორცთაი და ხელაპყრობით გევედრები წინაშე მისსა, ისმინე აწ მხურვალე ვედრება ჩვენი და ყოველნი მისდა შევრდომილნი დაგვიფარენ ქვეშე საფარველსა მოწყალებისა შენისასა. ჰოი დედაო და დედოფალო ყოველთაო ზალო ღმრთისაო მარიამ, წყალობასა შენსა შევედრებულნი მოვილტვით ხატსა შენსა პანტანასას, რომელ მოგვიღებიეს ნუ გეშინი სასიმელად და გევედრებით. განმყარ კურნებისა მომნიჭებელი ხელი შენი და სიხარული სიმრთელე და ხსნა მიანიჭე უკურნებელთა სენთა მიერ გვემულთა და ეშმაკთა მიერ შეჭირვებულთა. უძლურნი განაძლიერენ, დავრდომილნი აღადგინენ და მოთმინება მიჰმადლენ მძინვარეთა ჭითაგან ძლეულთა. სასოდ შეუორგულებელად ექმენ უსასოთა და მწუხარებისა წყვდიად საშინა დანთქმულთა სულთა აღმოუბრწყინვე გამოუთქმელი ნათელი ღმრთეებისაი და აღავს ეშვებითა. სულმოკლეთა ნუ გეშინი ისეც, გულნი ბოროტნი მოამდოვრნენ, კაცმოყვარებაი განაძლიერე და ყოველნი აღვავსენ სიყვარულითა და სარწმუნოებითა, ხოლო გონებანი და ხელნი მკურნალთა ჩვენთანი აკურთხენ, რაითა გულსმოდგინეთ იქმოდნენ ნებასა მაცხოვრისა და შემოქმედისა ჩვენისა ქრისტეს ღმრთისასა. მრავალშემძლებელითა ძალითა შენითა დაიფარენ და განაძლიერენ მსახურებასა შინა უწმინდესი და უნეტარესი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი და მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტი მამაი ჩვენი ილია, საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდი, განანათლენ ყოვლად სამღვდელონი მიტროპოლიტნი, მთავარეპისკოპოსნი და ეპისკოპოსნი, წინამძღვარნი მონასტერთანი, მწყემსნი და მოძღვარნი, მოღვაწენი და აღმსარებელნი, მონაზონთა სიმრავლენი და ყოველნი ზიარნი მართლმადიდებელისა ეკლესიისანი, დაიცვენ კეთილისმყოფელნი ჩვენი და ყოველნი მართლმადიდებელნი ქრისტიანენი, ჰოი ყოველთა ნათესავთაგან გამორჩეულო ქალწულო, ყოვლად უბიწო დედაო ღმრთისაო, მხურვალედ შევრდომილნი წმინდასა ამას ხატსა შენსა ყოველთა დედოფალსა, დიდების მეტყველებითა გადიდებთ შენ და გევედრებით გაქუსრაი ხემწიფებაი განთავისუფლებად ჩვენ და ყოველთაგან ვნებათა და ვერაგობათა მტერისათა, აწ მოხედე მწუხარებათა გარემოდგომილთა ჩვენდა და ევედრე ყოვლად მოწყალესა ძესა შენსა და ღმერთსა, რაითა მოანიჭოს ქვეყანასა ჩვენსა მშვიდობაი და დაიცვა სიყმილისაგან ცვრისა, ძვრისა, რღვნისა, ცეცხლისა, მახვილისა, ზედამოსვლათაგან მტერთასა და ძმათა შორის ბრძოლისაგან, ხოლო ჩვენ მოგვმადლოს ზახვათა სიწმინდე, ყოვლად წარწყმენდელთა ვნებათაგან განთავისუფლება და დახსნა მახეთაგან ბოროტისა ქრისტიანული აღსასრული, ცხოვრებისა ჩვენისა და დამკვიდრება ზეცისა იერუსალიმისა,. რათა შენთანა ვადიდებდეთ მას, რომელსა ჩვენის დიდებაი და პატივი მამისათანა სულით წმინდით ურთ აცდამარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აცდამარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო იესო ქრისტე ძეო ღმრთისაო, ლოცვითა ყოვლადწმინდისა დედისა შენისათა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ. ყოვლად საკვირველი და მადლმოსილი ხატი შენი ყოველთა დედოფალი პანტანასა, მხსნელად და შესავრდომელად მოჰმადლე რა ყოველთა მწუხარეთა, მძაფრთა სენთაგან შეპყრობილთა და ეშმაკთა მიერ ბოროტად გვემულთა. აც ჩვენცა ნუ დაგვიტევებ შთაფლად უფსკლულსა უჯილოებისასა და გვიხსენ ყოვლისაგან ჭირისა და სულთა და ხორცთა ვნებულებათაგან. წინაშე ხატისა მი შენისა წარდგომილ ვართ ლმობირად მორწმუნენი, ჰოი დედაო და დედოფალო ყოველთაო და გევედრებით, ნუ გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან, არამედ განვკურნე და დახსენ მანქანება ეშმაკთაი და წინააღმდგომთა ჩვენთაი. ამინ..